გამარჯობა, ეს არის პროექტი ბინა, მე ვარ ნატანი ჟარაძე. ჩვენი გადაცემის ახალი გმირები თოდუები არიან. ჩვენ ნინოს და კოტეს საძინებელ ოთახს გადავაკეთებთ. Თოდუების ახალგაზრდა ოჯახი სულ რამდენიმე თვეა ამ ბინაში გადმოვიდა. 19 წლის კოტე მომავალი ექიმია, 18 წლის ნინო კი ფილოლოგი. ისინი შარშან დაქორწინდნენ და ახალ წელს ერთად პირველად შეხვდნენ. Გასული წელი ჩვენი ბედნიერების წელი იყო. Ну, ჩვენ შექმნით ოჯახი, ძალიან დიდი სიყვარულით, ну, ალბათ მთელი ცხოვრების ბედნიერება ვიპოვე. ეს ჩვენი პირველი ახალი წელია ამ სახლში. ადამიანისთვის და განსაკუთრებით დედისთვის შვილი არის ალბათ არ ვიცი, ძალიან დიდი სიხარული და ბედნიერება. Და ეს წელი ჩვენთვის ძალიან დიდი ბედნიერების მომტანია, იმიტომ რომ ჩვენ პატარა ბაიასაც ველოდებით. აღსანიშნავია კიდე ის, რომ არავის არ უმხელდით ახლა ნათესავსაც კი ჩემი ბაიის ამბავს, მაგრამ იმდენი დიდი სიხარული იყო ეს ყველაფერი, რომ ახლა გვინდა, რომ გულწრფელად გვინდა, რომ თელმა საქართველომ გაიგოს ამის შესახებ. კოტემ და ნინომ ერთმანეთი ჩეთის საშუალებით გაიცნეს. მათი ურთიერთობა ვირტუალურ რომანში გადაიზარდა, რომელიც რეალურად შეხვედრის შემდეგ მალე ქორწინებით დასრულდა. ფორუმი საკმაოდ ხშირი სტუმარი ვიყავით მე და ჩემი ძმა. ჩვენ მოსაზრებებს წერდით ხოლმე იქ და ერთხელაც გამოჩნდა ძალიან საინტერესო პიროვნება, რომელიც ნაწერები ძალიან საინტერესო იყო და ეს იყო პირველი, საიდან ნინის შესახებ შევიტყვე, მე დავინტერესდი და აქედან დაიწყო ჩვენი გაცნობის და სასიყვარულო ურთიერთობაც ერთად. შეხვედრაზე რომ იყოს საქმე, კარგი რამდენიმე თვე ერთმანეთს ვაკონტაქტებოდი ტელეფონით და მე ვუთხარი, ნუ რო არ მოგეწონა თქო რა შეხვდე, უკვე ხა სერიოზად ვღელავდი ამაზე მე და მითხრა რომ არაო მე შენ უკვე იმდენად მიყვარხარ რომ უკვე ვсё დამაბრმავდა როგორიც არ უნდა იყო ნამდვილად მომეწონებოდა ეხა ვართ ერთად აი მალე ბაიას გვეყოლება და რა ვიცი ნუ არ მჩერა კიდე ზეცა ყვავილთა ფიფქებს დამათოს ნინო პოეზიითაა გატაცებული, მის ლექსებზე სიმღერებიც დაწერილა, რომლებსაც როგორც წესი პირველი კოტე ასრულებს. ამასთან კოტეს ხატვაც ეხერხება, განსაკუთრებით კარგად კი მეუღლის პორტრეტები გამოსდის. ბედნიერია. ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან მიხარია, რომ ჩემ კოტეს ისე ძალიან ძალიან მოეწონა ჩემი ლექსი, ჩემი ბოლო ლექსი, რომ გადაწყვიტა მასზე სიმღერა დაეწერა და აეშხერებინა. ბავშვობიდან ძალიან ძალიან მიყვარს ლექსები, პროზა, პოეზია, მაგრამ პოეზიის განხრით მივდივარ უფრო, პირველი ლექსი 5 წლის ასაკში ჩემ საყვარელ მასწავლებელს დაუწერე და მას შემდეგ გრძელდება ეს, არ შეწყვეტილა და ძალიან ბედნიერი ვარ. ჩემ ლექსებზე მღერის ნინო კოხტაშვილი, აქვს რამდენიმე ჩემი სიმღერა და ასე ძალიან მეამაყება ისიც, რომ ჩემს ერთ-ერთ ლექსზე მელანქოლია, ბატონ ბიძინა კვარნაძეს აქვს მუსიკა დაწერილი. თოდუების ოჯახი უკვე მზად არის ჩვენს განკარგულებაში დატოვოს ბინა, რომ ჩვენ გადავაკეთოთ მათი საძინებელი, მანამდე მაინტერესებს ვის იდეა იყო გამოგეგზავნოთ ანკეტა. ანკეტის გამოგზავნა ჩემი მეუღლის იდეა იყო. Ну, მე მეც რა თქმა უნდა, გულისხმაში იმედი გამჭირო, ეს ნამდვილად შესაძლებელი იყო. სულ ყოველთვის უყურებდი თქვენ გადაცემას და ყოველთვის გვინდა და ვაიმე ნეტა ჩვენც, ეს ყოველთვის ეს ფრაზა იყო. როგორი წარმოგიდგენიათ, როგორი იქნება ეს ოთახი მას შემდეგ, რაც გადავაკეთებთ? წარმოგიდგენია, რომ იქნება ძალიან ძალიან ლამაზი, მომეწონება ძალიან ძალიან, იქნება ნათელ ფერებში. Да ну, а როიცი, ვერ წარმომიდგენია, უბრალოდ ესეთი კარგი იქნება. კოტე რას ფიქრობს? ჩემი აზრითაც რა ვიცი, ჩემი აზრით პირველ რიგში მყუდრო იქნება ძალიან და რა ვიცი, ჩვენ შეთაბეცი ალბათ. ჩვენ დიზაინერების დახმარებით ეს ოთახი ნამდვილად კარგი იქნება. ასე რომ ახლა გთხოვთ დატოვოთ ბინა. და სანამ წახვალთ, მანამდე ერთი შეკითხვა, სად იქნებით, სანამ ჩვენ თქვენს საძინებელს გადავაკეთებთ? შობლებთან ვიქნებით. იმედი არ მოიწყენ, ნუ ღელავთ, ყველაფერი კარგად იქნება და ძალიან ლამაზი ოთახი დაგხვდებათ. ნახვამდის. ოჯახი უკვე გავაცილეთ, თოდუების საძინებელს ჩვენი დიზაინერი ინა ბახტაძე გადააკეთებს. ინა, რა გაქვს დაგეგმილი, როგორ შეცვლი ამ ოთახს?
ნადა როგორც ხედავ ოთახი არის წაგრძელებული ფორმის, არის საკმაოდ დიდი ნიშა, რომელსაც მე გამოვიყენებ ჩემს სასარგებლოდ. ჭერი იქნება საკმაოდ დატვირთული, მინდა მთლიანი განათების აქცენტი გადავიტანო ჭერზე. გავაკეთებ უჩვეულო ფორმის ფანჯერას, ანუ არ არის სტანდარტული და მიღებული, მაგრამ გადავწყვიტე ეს გამოვიყენო მომენტი, იქნება სამად დაყოფილი და უჩვეულოდ გაიხება. აი ამ ესკიზზე როგორც ხედავ ნატო, ეს არის ის მხარე, სადაც იქნება განთავსებული ლოგინი. მთავარი დომინირებული ფერი არის შავი და თეთრი. ვაკეთებ ერთ კედელს მთლიანად შპალერის, არის ერთი ტიპი შპალერი, როგორც გადაწყვეტილია ლაქობრივად, ცოტა სხვანაირად, სხვადასხვა დატვირთვა აქვს. ამასაც გამოვიყენებ ჩემს სასარგებლოდ. აქცენტი იქნება შავ თეთრზე, მაგრამ აქსესუარების შემოვა უკვე წითელი, რომ გავახალისოთ. გავახალგაზრდაოთ ოთახი, რო არ იყოს მონოტონური. საწოლის მოპირდაპირე მხარე იქნება ტელევიზორი, ანუ თელ ავეჯს, რასაც გავაკეთებ აქ, იქნება დაბალი. ანუ სტილი, ხო, პრაქტიკული, სივრცე რომ მეტი დავზოგო. მაქსიმალურად მინდა გამოვიყენო შავი თეთრი და კლასიკური ელემენტებს შემოვიტან, რა თქმა უნდა. ანუ მე როგორც ყოველთვის უნდა გამოვიყენო შერეული ტიპის სტილი. ზომიერად გამოყენება შერეული სტილის არის ყოველთვის ლამაზი. და ფერების რაც არის ძალიან უმწეო. ესკიზი უკვე განვიხილე და ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ ოთახის დაცარიელება. ოთახი უკვე დავაცარიელეთ, ახლა კი შეგვიძლია ვისაუბროთ იმ მასალაზე, რომელთაც გადაკეთებას ვაპირებთ. ინა, რა მასალას ვიხნევთ? ვიწყებ კედლის საღებავით, როგორც ყოველთვის. მე ვთქვი, რომ მე ვიყენებ შავ თეთრს, არის დომინირებული ფერი, მაგრამ ამ დომინირებულ ფერს უქმნი ფონს, ანუ აი ეს არის ნაცრისფერი, ღია ფერი, რომელიც რო შეიღებება კედლები, ხო, არის უბრალოდ ისეთი ტონალობა, რომ დიდლაქაში ჩანს როგორც თეთრი. იქნება აღქმა თეთრი, სხვა წყნარი ტონალობის, იმიტომ რომ თეთრი ცოტა მკვეთრია და ნაკლებად სიმყუდროვეს ქმნის თეთრი. ამიტომ გამოვიყენე ესეთი ხერხი. და რაც თქვი, რომ ჭერზე იქნება აი ეს ოქრისფერი, ანუ წყნარი თბილი ჩალისფერი, ეს იქნება ორი ფერი, რითიც ჩვენ შევღებავთ კედლებს და ჭერს. რაც ეხება იატაკს, იატაკი იქნება მუქი ფერის, ანუ აი ესეთი ვენგეს ფერი. ანუ უნდა გავათამაშო ოთახში კონტრასტული ფერები, შავი, თეთრი, იატაკი მუქი და ავეჯი ღია ფერის. ეს არის ის ფერი, რომელიც იქნება დამზადებული ავეჯი. ფარდა იქნება ღია ნაცრისფერი, უფრო ვერცხლისფერი, ანუ განათებაც იმუშავებს ამ ფარდაზე. თან მოდურია. ხო, ყველა ფერი იქნება ისეთი წყნარ ტონალობაში, ანუ ეს იქნება ფონი და ამ ფონის ფონზე უკვე მკვეთრი ფერები უკეთესად გამოჩნდება. დარწმუნებული ვარ, ოთახი ძალიან ლამაზი იქნება. ახლა კი შეგვიძლია დავიწყოთ ოთახის გადაკეთება. დუები საძინებელ ოთახში ფირმა დიომ დაამონტაჟა დისტანციური მართვის მექანიზმით აღჭურვილი თეთრი ფერის ლითონის გარე დამცავი ჟალუზები. მისი საშუალებით ოთახი ყოველმხრივ დაცული და ძალიან მყუდრო იქნება. გარდა ამისა, ასევე ფირმა დიომ დაამონტაჟა უმაღლესი ხარისხის გერმანული წარმოების მეტალოპლასმასის ფანჯრები. იგი გამოირჩევა უახლესი ორიგინალური დიზაინით. კერძოდ, ჰორიზონტალურად სამფრთად არის დაყოფილი, მათგან შუა ყრუა, ორი კი ზემოდან ქვემოთ იღება. ევროსტანდარტების საკეტების სისტემა უზრუნველყოფს ფანჯრის კონსტრუქციის საიმედოობას. არასწორი კედლები რუსთავი ორი სარემონტო ჯგუფმა დაფარა თაბაშირ მუყაოთი.
შემდეგ ასევე თაბაშირ მოყავთი გასწორებულ ჭერზე გაკეთდა ტალღოვანი ფორმის მეორე დონე, რომელიც განათების დასამონტაჟებლადაა განკუთვნილი. Ოთახში შემოსასვლელი ძველი და დაზიანებული კარის ნაცვლად დავამონტაჟეთ ახალი თანამედროვე სტილის ლამინირებული სქელი ფანერისაგან დამზადებული მთლიანად ყრუ, მუქი ხისფერი კარი. Ოთახის გადაკეთება გრძელდება. Ჩვენ გამოვცვალეთ ფანჯარა, დავაყენეთ გარე დამცავი ჟალუზები, რომელიც იმართება დისტანციურად. Აგრეთვე თაბაშირ მოყავთი გავასწორეთ კედლები და ჭერი. ასევე თაბაშირ მოყავთი ჭერზე გავაკეთეთ მეორე დონე და შევცვალეთ ოთახში შემოსასვლელი კარი. ახლა კი შეგვიძლია გადავიდეთ უკვე სამკვეთლო სამუშაოებზე. Კედლების გასაწორებლად და გრუნტად გამოვიყენეთ ფირმა ვერმილაკის მიერ მოწოდებული კედლის საფარის პატოფიქსი. იგი ეკონომიურია, უძლებს როგორც მაღალ, ასევე დაბალ ტემპერატურას, არ იბზარება და იოლად იფხიკება. Კედლები და ჭერი გასწორებული და გამშრალია, ვიწყებთ ღებვას. ვიყენებთ ფირმა ვერნილაკის პრემიალური ხარისხის ემულსიურ საღებავს. Ჭერის მეორე დონე შევღებეთ ღია ჩალისფრად, შეწეული ნაწილი კი ღია ნაცრისფრად. შემდეგ რუსთავიორის არემონტო ჯგუფმა ასევე ვერნილაკის საღებავით კედლები შეღება ღია ნაცრისფრად. Ერთ-ერთი კედლი შეუღებავა დატოვებული ცენტრალური ნაწილი გაბაფორმეთ სახიანი შპალერით, რომელსაც თეთრ ფონზე ფოთლების ორნამენტები შავი კონტურებითაა აღბეჭდილი. მოპირდაპირე კედელზე გავაკარით ასეთივე შპალერი. შემდეგ მის შუაში გავაკარით მეორე მსგავსი ნახატის მქონე, მაგრამ ლაქობრივად უფრო დატვირთული და მკვეთრ ფერში გადაწყვეტილი შპალერი. ისინი ერთმანეთისაგან გამოყავით ჩარჩოს ბაგეტით, რომელიც ვერნილაკის მიერ მოწოდებული შერვინ უილიამსის უნივერსალური საღებავით შევღებეთ მუქ ოხრისფრად. Ოთახის გადაკეთება გრძელდება. Ჩვენ დავასრულეთ სამხედრო სამუშაოები. Ოთახი პასტელურ ფერებში გადავწყვიტეთ. შემდეგ კი ორიგინალური შპალერითა და ჩარჩოთი გავამხიარებთ. ახლა შეგვიძლია დავიწყოთ პარკეტის დაგება. ოთახში დავაგეთ ბელგიური ფირმა Quickstep-ის წარმოებული ვენგესფერი, მუხის ფაქტორის მქონე გემბანური ტიპის ლამინირებული პარკეტი. იგი დამზადებულია ეკოლოგიურად სუფთა ბუნებრივი ხისგან, გამოირჩევა ანტიალერგიული და ანტისტატიკური თვისებებით, აქვს 25-წლიანი გარანტია. ეს პარკეტი უზნაძის ნომეროში მდებარე მრავალპროფილიანმა კომპანია დოკი მოგვაწოდა. Პარკეტი დავაგეთ და დავასრულეთ ის ძირითადი სამუშაოები, რომელიც ოთახის გადასაკეთებლად იყო საჭირო. Სანამ დეკორატიულ სამუშაოებზე გადავალთ, მოდით ნახოთ კოტე და ნინო, როგორ ატარებენ წინა საშობაო დღეებს.
შობის და ყველა დიდი დღესასწაულის წინ მე და კოტი დავდივართ ხოლმე ტაძარში, სანთლებს ვანთებთ, ფლოცულობთ და რა ვიცი, ღმერთს მშვიდობას შევთხოვთ. ველოდები, რომ ჩვენი საშობაო საჩუქარი იქნება ძალიან ძალიან მხიარული, ყუდრო. Რა ვიცი, ძალიან ბევრს ველოდები, თუმცა მაინც ვერ წარმოვიდგენია როგორი იქნება. არ მინდა რომ იყოს მუქფერებში სევდიანი, არაკომფორტული. ველოდები, რომ ჩვენი საშობაო საჩუქარი იქნება ძალიან ლამაზი, ძალიან მოხერხებული, კომფორტული, ბედნიერი ოთახი მინდა იყოს, ჩვენსავით ბედნიერი. ეს არის გადაცემა ბინა. კოტეს და ნინოს საძინებლის გადაკეთება გრძელდება. გადავდივართ დეკორატიულ სამუშაოებზე და მას როგორც ყოველთვის განათების დამონტაჟებით ვიწყებთ. რუსთავიორის არემონტო ჯგუფმა ჭერის ორივე დონეში დაამონტაჟა ჰალოგენური სანათები. ისინი ორიგინალურად განვალაგეთ და ოთახში შუქის საინტერესოდ გადავანაწილეთ. შემდეგ ერთ კედელზე დავამაგრეთ ორი კლასიკური სტილის შავი ქსოვილისაგან დამზადებული ბრა. საძინობაში დამატებით სიმყუდროვეს ქმნის ჭავჭავაძის ნომერ 23-ში მდებარე მაღაზია ლინენსის მიერ მოწოდებული ფარდები. ავარჩეთ თეთრი ფერის თხელი ორგანზა, რომლის ქვედა ნაწილი მუქი კანტითაა გაფორმებული. მას მიუსადაგეთ გეომეტრიული ორნამენტების მქონე ვერცხლისფერი ტაფტა. თოდუების საძინებელ ოთახში არსებული ნიშა ჩაშენებული კარადისთვის გამოვიყენეთ. მაშინ კომპანია ჯესკო ჯგუფმა ღია ჩალისფერი თაროები ჩაამაგრა. გარედან კი დამონტაჟდა ჰორიზონტალურად მოძრავი ჩალისფერსა და ვენგესფერში გადაწყვეტილი კარი. ამასთან ასევე ჯესკო ჯგუფმა იტალიური ტექნოლოგიით დაამზადა დაბალი და ტევადი საწოლი ორი სხვადასხვა ზომის თაროთი. ესავეჯი ღია ჩალისფერი გერმანული პლასტიკის ფირითაა დაფარული. გარდა ამისა, ასევე ჯოსკი ჯგუფმა დაამზადა სამი გრძელი ღია ჩალისფერი თარო, რომელიც ფანჯარასთან განმათავსეთ. საწოლის წინ კი დავდგით ასეთივე ფერის გრძელი ფორმის ტელევიზორის სადგამი. შემდეგ არადის კარზე დამაგდა სარკეები. თოდუების საძინებელ ოთახში დამატებითი კომფორტის შესაქმნელად მაღაზია ტექსელმა მეგატექნიკა მოგვაწოდა 21 დიუიმიანი სუპერ სლიმი ტელევიზორი. იგი გაუმჯობესებული ტურბო ხმის ეფექტით გამოირჩევა. თოდუების საძინებელი ოთახის გადაკეთება თითქმის დასრულდა. ჩვენ დაგვრჩა მისი გაფორმება დეკორატიული ნიმთებით. სწორედ ასეთ ელემენტს დეკორატიულს ჩვენ დიზაინერი ინა ბახტაძე საკუთარი ხელით გააკეთებს. მე მივეხმარებით, ჩემი დახმარება დაჭირდება. გჭირდება ჩემი დახმარება? დამჭირდება. დავიწყებ იმით, რომ მოვამზადებ ტოტებს. აი შენ ესე დამიჭირე ეს. თხილათ ოღონდ. მე ამასობაში მოვამზადებ მეორე ტოტს, რომ დრო არ დავკარგოთ. ოთახი არის შავ თეთრ ფერებში, როგორც ხედავ. არის პატარა დეტალები ხის ფერის. და აქსესუარები იქნება ხასხასა წითელი ლაქები. ანუ მე მინდა რომ ეს ოთახი იყოს რაღაცა სადღესასწაულო. ეხლა უკვე ვინაიდან დავამაგრეთ, ეხლა ვიწყებ. უკვე დამატებას
ჩემს უკვე სურათი სად რა ჭირდება? ფაქტობრივად უკვე ძალიან ლამაზია. ხო, მაგრამ რაღაცა მაინც ჭირდება. ინა, ამას რაში გამოვიყენებთ? მაგისგან გამიკეთე ბანტი, გამიბანტე. და მაგასაც ჩაულობრივად, ხო? ჩაულობრივად. მაგასაც დავამაგრებთ ტოტებზე. მე ვთვლი, რომ როცა პატარა ოთახია და არ არის მის საშუალება, რომ ნაძვისხე დაადგა, სავსებით საკმარესია, მე მგონი, ესეთი თაიგული გააკეთო. ეხა დაგვჭა ეს პატარა გირლანდა ვარსკვლავების, ამასაც ესე დავამაგრებთ, რომ იყოს ხაოტურად. მოვჩით დეკორატული თაიგულის გაკეთებას, საკმაოდ სიმპატიური გამოვიდა. სადღესასწაულო განწყობასაც შეუქმნის, მე მგონი მოეწონებათ. სიმპატიური არა, ძალიან ლამაზია, დაუცილებლად უნდა მოეწონოთ. Да ჩვენ უკვე შეგვიძლია დავიწყოთ დეკორის სხვა ელემენტების შემოტანა. დოების საძინებელი ოთახის გადაკეთება დასრულდა. ძნელი წარმოსადგენი იყო, რომ ეს ოთახი ესე იცვლიდა. იერს და ეს არის ჩვენი დიზაინერის ინა ბახტაძის დამსახურება. ინა, როგორ მოახერხე? როგორ მიაღწია ამას, რომ ეს ოთახი გამოვიდა ესეთი არჩეულობრივი? ნატა, იყო საკმაოდ რთული ამოცანა. არის პატარა ოთახი, ძალიან მინდოდა, რომ ყოფილიყო კომფორტაბელური და პლუს კიდე ძალიან დეკორატიულად ლამაზი. თავარი ხაზი ამ ოთახში არის შავი და თეთრის და მერე დავამატე რაღაცა უკვე დეტალები, რამაც შემოიტანა პატარა დოზით უკვე სხვადასხვა ფერი. ანუ დავიწყე ოთახის გადაკეთება იმით, რომ გადავწყვიტე გავაკეთო ორი დონე ჭერზე. ჭერი არის გაყოფილი კიდე ფერით. ფუნქციონალურადაც გადავამ ნაწილე განათება დონეების მიხედვით. შეიძლება ცალკე აინთოს ერთი დონე, შეიძლება ორივე ერთად. ანუ ეს მაძლევს სიმყუდროს საშუალებას ოთახში. რაც ეხება ფანჯერას, გამოვცვალეთ ჩარჩო. არის არასტანდარტული ფორმის, ამაში დამახმარა კომპანია დიო. ამ ოთახში იყო კიდე ერთი საკმაოდ საინტერესო დეტალი, ეს იყო ნიშა, რომელიც არ იყო გამოყენებული ან აქამდე. ჩვენ ეს გამოვიყენეთ კარადად, საკმაოდ ტევადია, ძალიან პრაქტიკულია. კარზე არის დამაგრებული სარკე. გარდა იმისა, რომ სილამაზე პლუს კიდე სივცის ეფექტს მაძლევს, ანუ ძალიან პრაქტიკულია და სივცესაც ზრდის. შპალერი, როგორც ხედავ, არის შავ თეთრში, არის ორნაირი ტიპის ნახატი. გარდა იმისა, რომ ერთი მთლიანი დეკორია, პლუს ერთმანეთშიც არის რაღაცა ძალიან საინტერესო გადაბმული, შერწმული. სიატაკი არის მუქი ფერის, როგორც ხედავ, მოგვაწოდა კომპანია დოკმა. ძალიან საინტერესო ფაქტურა აქვს, ანუ ხის ფაქტურა. შავია, ანუ ხას უსმებს დანარჩენ ელემენტებს. რაც ეხება თეთრეულს და ფარდებს, მოგვაწოდა კომპანია ლინესმა. თეთრეული, როგორც ხედავ, ძალიან ლამაზია და იმეორებს იგივე ორნამენტს, რაც არის შპალერზე, ყვავილოვანი. დეკორის ელემენტებია წითელ ფერებში გადაწყვეტილი. არის ერთ-ერთი სადღესასწაულო მომენტი, მინდოდა ამისთვის გამომეყენებინა. რა ვიცი, მაქსიმალურად ვეცადე, რომ საინტერესო ოთახი გამოსულიყო. ასევე ძალიან უხდება ეს იკიბანა, რომელიც საკუთარი ხელით ააწყე და იქაც არის წითელი ელემენტები, რომელიც ასევე ახალისებს სადღესასწაულო განწყობას ქმნის. უნდა მოეწონოთ თოდოებს ეს ოთახი. მათ რეაქციას ჩვენ სულ ცოტა ხანში რეკლამის შემდეგ ვნახავთ. Thank you.
ეს არის პროექტი ბინა, თოდუების საძინებელი ოთახის გადაკეთება ჩვენ უკვე დავასრულეთ, ახალგაზრდა ოჯახი მოსულია და მოუთმენლად ელოდება ნახონ თუ რა შევქმენით მათ ოთახში. მოდით მოგავალოდინებთ და შემოუშვათ. გამარჯობა, მოგზანდით. გამარჯობა. ფიფქია და თოვლის ბაბუა. Tan როგორი ტორტით საჩუქრებით მოვიდა. აბა როგორ ახართ? როგორ გაატარეთ დღესასწაულის შემდეგ დღეები? რა ვიცი, კარგად, მაგრამ მოუთმენლად ველოდით ამ დღეს. როგორი აბა თქვენი ატეთ, როგორ გადავაკეთეთ თქვენი ოთახი? რა ვიცი, ჩემი აზრით იქნება ძალიან ლამაზი და რომანტიკული. ჩემი აზრით იდეალური. მოდით, აღარ გალოდინებთ, მოგწანდით.